BMG. ძალიან ბევრი გეგმა გაქვთ. ამ გეგმების განხორციელებისთვის გჭირდებათ თანხები და ზუსტად ამ აქეთკენ მიდის, ანუ ჩემი შემდეგი კითხვა, რომელიც აუცილებლად უნდა დაგისვათ და ეს თემა განსაკუთრებით აქტიური იყო ბოლო პერიოდში პრემიერ-მინისტრად, ესე ვთქვათ, ჩვენი ახალი პრემიერ-მინისტრის კონტექსტშიც, მათ შორის ეს არის რკინიგზის ბრუნვები. აი დღეს რა შეგიძლიათ თქვათ, არის თუ არა რკინიგზა მომგებიანი აქტივი საპარტნიორო ფონდისთვის და გეხმარებათ თუ არა? თუ პირიქით ან უკან ქაჩავთ და რო არ უშოდეთ, ჩვენ ახლა შევხვდეთ ფართო ერთმანეთს, ვიფიქრებდით ჩემ გულში ზიხარ და მე გთხოვეთ კითხვების დასვა და ამიტომ წარმოგიდგენთ ესე. არა, არ გითხოვით. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ მე ჯერ კიდევ ჩემი პარლამენტში მუშაობის პერიოდში საპარტიო ფონდთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნები და მოსაზრებები მქონდა თვითონ ამ სტრუქტურის შინაარსთან დაკავშირებით. რამდენად სწორია ეს სტრუქტურა როგორიცაა, თუ არსებობს ეს კვაზი მოდელი, რომელიც არსებობს და სულ ამბობდი, რომ ძალიან კარგი მაგალითი პრაქტიკული როგორიც არის სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში დაწყებული შეერთებული შტატებით, ბრიტანეთით, საფრანგეთით, დამთავრებული ჩვენი მეზობლებით, უნდა თურქეთი, სასომხეთი, უკრაინა და ასე რუსეთიც კი. როცა ვსაუბრობდი, რომ განვითარების სახელმწიფო ბანკები, ეს არ არის ბანკის უფთაგაგებით, ანუ არა აქვს მათაც დეპოზიტები, არა აქვს მათაც საოპერაციო და ასე შემდეგ, ბანკი ქვია თუ ინსტიტუტი და არა. გვახსოვს ეს KFW. მაშინ როცა საპარტიო ფონდის შემოსავლები არის მხოლოდ ის შილობილი სტრუქტურები, რომელიც მასთან ეს არის რკინიგზა, გაზის და ნავთობის კორპორაცია, თელასის აქციები და ასე შემდეგ. დივიდენდებს ჩვენ მაგალითად რკინიგზიდან ვერ ღებულობთ. ჩვენთვის სამწუხაროდ, შეიძლება ვიდმესთვის ძალიან კარგი, ვერ ღებულობთ იმიტომ განა რომ არა აქვს, მაგრამ ვინაიდან თვითონ რკინიგზა განიცდის ამჟამად ეტაპს განვითარების, რეორგანიზაციის, რესტრუქტურიზაციის, ახალი თქვათ მიმართულებებით ბევრი რამე კეთდება და ხარჯები ჭირდება მას, შესაბამისად ჩვენ ვერ მოვითხოვთ იმას, რომ მოდი ხა შენ განვითარებაზე თანხა აღარ ჩადო და დივიდენდი გაეცი. მას როცა რეინვესტირებისათვის ჭირდება თანხები. ამიტომ თვითონ რკინიგზა ეს არის ის სტრუქტურა, რომელსაც ძალიან დიდი თანხები ჭირდება პირიქით იმისთვის, რომ ჩვენ რომ ამბობთ სატრანსპორტო კორიდორი, ამხელა ფუნქციები, ერთი გზა, ერთი სარტყელის მასში მონაწილეობა, ანაკლია და ასე შემდეგ. მოდი უშევალთ კომპანიის საქმეებზე, მე ვსაუბრობ მხოლოდ დივიდენდზე. მოგება კომპანიას აქვს, ეს მოგება აქვს უფლება ნებისმიერ კომპანიას ან ჩადოს რეინვესტირების სახით მომავალი განვითარების გეგმებში, ან დივიდენდებად გაცეს დამფუძნებლებზე, ხო? ჩვენ ეს დივიდენდი წესით შეგვიძლია მივიღოთ, თუმცა არ ვღებულობთ, იმიტომ რომ თვითონ რკინიგზა სჭირდება და მას არ ვართვებთ. ასე რომ ჩვენი შემოსავლები არის ძალიან შეზღუდული. იმ ფონზე რომ მე მაგალითად იგივე მისვლისას დამხვდა საკმაოდ დიდი კრედიტები აღებული საპარტიო ფონდის მიერ სხვა საერთაშორისო ინსტიტუტებიდან საკმაოდ ისეთი პირობებით, ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა ფინანსები გვიჭირს, თუმცა ყველაზე კარგ ციფრს გეტყვით და ყველაზე საქმიანობა რითი შეიძლება შეფასდეს საპარტიო ფონდის. ვიღაცა შეიძლება ძალიან მოსწონდეს, ვიღაცას ახაცა ჰქონდეს პრეტენზიები. 250 მილიონი დაახლოებით არის ჩვენი საინვესტიციო პორტფელის მოცულობა სხვადასხვა სეგმენტში, სხვადასხვა სექტორში და აქედან ჩვენს მიერ ჩადებული არის დაახლოებით 250 მილიონი, ისე თქვა მინდა. ერთ ჩადებულო დოლარზე საპარტიო ფონდმა შეძლო, რომ მოიზიდა გარედან 7-დან 8 მილიონამდე ერთ ისა დოლარი. ანუ ყოველ 1 დოლარზე 8 დოლარამდე ჩვენ გარედან შემოვიდეთ. ესა ფანტასტიკურად კარგი მაჩვენებელი მერწმუნეთ. ეხლა ჩვენ როცა გვაქვს 10 დოლარი, ესე იგი შეგვიძლია მხოლოდ 80 დოლარი მოვიზიდოთ. თან ვართ ძალიან მკაცრი კონტროლის ქვეშ სავალუტო ფონდის მიერ, იმიტომ რომ სავალუტო ფონდი იგივე ჩვენს რისკებს აღიქვამს, როგორც როგორც სახელმწიფოს რისკებს, როგორც სახელმწიფოს ვალდებულებებს, ასე რომ ჩვენ იმ ნიშაში ვზრდებით, ასე რომ გვიჭირს იმ ხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ რო გქონდეს, გვაქვს საშუალება. მე მაგალითად ძალიან ბევრი საფინანსო უცხოური ინსტიტუტი მეუბნება, რომ სიამოვნებით მოგცემთ. ეხლა დიდ დაფინანსება ძალიან პატარა, თქვათ, განაკვეთებით, რომ ჩვენ მერე ამის რეინვესტირება გავაკეთოთ საქართველოში, განთავსება ჩვენს ბიზნესებში, მაგრამ შეზღუდვები გვაქვს, იმიტომ რომ ამ როგორც სახელმწიფოს აქვს შეზღუდვები ამის გამო. დიდი მადლობა.